ბატონი ვაზა ჩიტაშვილი, ნაციონალური მოძრაობა, რეგიონები 7 წუთი. სიწყნარე. ნარდით. სიწყნარე. კაი, დავშვიდით, კარგი ხო. კარგი, ვაგრძელებთ ცნობას, ვაგრძელებთ. დავიკავოთ ადგილები. დავიკავოთ ადგილები, კარგით, მორჩით. დავშვიდეთ. დავშვიდეთ. ბატონო ვაჟა, ხო დაიწყოთ. კარგი, კარგი მოგივიდათ ახლა. მოურჩით, მოურჩით. მოურჩით. მოურჩით, ბატონო ვაჟა, დაიწყეთ. სად სიწყნარე, კარგი. კარგი. კარგით. აი შერვარდა მიჭერება გიშია საქმე ახლა. სხვა კიდე სხვანაირად არ უვლის. დავშვიდეთ. ბატონო ვაჟა, ხო დაიწყოთ სიტყვა. მოგესალმებით ყველას, მეგობრებო, შევეცდები. ჩემი საუბრის ტონით ნაწილობრივ დავაშოშ მინო მაინც ეს ნებათა ღელვა. რაც შეეხება საკონსტიტუციო ცვლილებებს, ჩვენი ფრაქციის წევრები მხარს არ უჭერთ ერთი მარტივი გარემოების გამო, რომ სიწყნარე აი ამ ცვლილებების აუცილებლობას. დავიკავოთ ადგილები ყველა. ცვლილებების აუცილებლობას ვერ ხედავთ დღეს ამ დარბაზში ჩვენ, ვინაიდან ეს ცვლილებები ფაქტიურად განხორციელებულია და შემოდგომით უკვე ძალაშევა და არანაირი საშიშროება იმისა, რომ პრეზიდენტი გამოიყენეს. რა ხდება, რა არის, გამოგივიდეთ კაცო. სიწყნარე. ყველას გავაწევებ, მაშინ ახლა არ მოიღოთ მაშინ, ვინც გასაწევებელი. ძალიან გთხოვთ. ფრაქციების ხელმძღვანელებს გთხოვთ. ფრაქციების ხელმძღვანელებს მივაქციოთ ყურადღება ჩვენს ფრაქციებს. აიღეთ პასუხისმგებლობა. მართლმადლესობა მარა სამწუხაროდ. კარგად დააკვირდით. დაი მორჩით ახლა. დაი
დავიკავოთ ადგილები. დავიკავოთ ადგილები და მოთოკოთ ნერვები ყველამ.